გამარჯობა, შმაგი დადები? შმაგი არა ვარ. ეს ჩვენი ნომერია მითითებული. ბატონო? მინდა რომ შმაგის ნომერს მოხსენოთ, მე არა ვარ. ჰა, ეს ნომერი არის მითითებული აქ, მე ავწადე. ხო, მე დავდე განსაკუთრებით. აა, თქვენ დადეთ? კაი, მომიცით აბა ნომერი მაშინ დავებო. 597 597 02 597 02, დიახ. 30 14. 30 14? ხო. თუ 15? 14, 14. 14. ხირად აქვია და ქართულად ლაპარაკობ თუ რუსულად ლაპარაკობ? მე შმაგია, ეს თვითონ არის. ქართულად ლაპარაკობს, ხო? კი ბატონო. რა მაინტერესებს, იცი რამე საშარო ხო არ არის ძმაო, ეს რაღაც სამხედრო არის, სამხედრო ნომრებიაო, რაღაც გატეხილი ამბავი რო არის, ეგ არის და. ხო. ხო, რა, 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 კაცო, ეს რა გამიგებს. შენი ჟურნალისტი არ შეხებელი ხარ მართლა? არ რა ჟურნალისტი, კაცო, ჟურნალისტები არ. გეუბნები ჩემმა მეგობარმა მთხოვა გამიგეო, ნახა აქ დავრეკე იმ ბიჭთან და შენი ნომერი მომცა და ეს რეალურად მაინტერესებს, რამე საშარო თუ არის, მითხარი კაცურად და არ არის პრობლემა და. არა, ხმაო, საშარო, რა საპარაკო, რა საშარო, ჩვეულებრივი მანქანა აქვს, რა საპარაკო, რა საშარო. ხო, მაგრამ საშარო რო იყოს ეხლა, ვინ გამაყენებს მანქანას გასაგებია ისო. არა, გასაგებია, მაგრამ ბიჭზე ხო ეგ სამხედრო არის და მერე ერთი ამბავი არის გატეხილი და გაზღვეული მინდა ვიყო. რა, არა პრობლემა არ არის, კაროჩე რა, კაროჩე გამატანებ კარს. წაიყვანა უფრო ხო? ეს წაიყვანა, კახეთში წაიყვანა ეს მანქანა. და სხვა ქვეყანაში გაყვანა შეუძლია, ვთქვათ, სომხეთში რო უნდოდეს წაყვანა ან სადმე, რა ჩვეულებრივად გაიყვანს, ხო? რომ ვიყიდი მერე სომხეთში წაიყვანა, ხარჯაში წაიყვანა, მაგრამ ვერ შეიძლება არა ხო, ეს ის წაიყვანა. ეს განბაჟება ნომრების შეცვლის მერე, ხო? კაროჩე, როგორ და რანაირად ხდება, ყველაფერს ზაო გეტყვი, კაროჩე, თუ მოვიგე ზაო, კაროჩე, შენ გაგიფორმებ ზაო, გაიგე, თუ წარიმარჯვე ზაო, ჩამოგიყვან, გაიგე, აი მეტი რა პატივი არ მითხარი რა. ვა, მაგარია. სადაც საქართველოში და თბილისში სადმე სხვაგან რო ვიყო, მარტო თბილისში ჩამომიყვანს თუ სხვაგან, ვთქვათ, ჩემი მეგობარი არის ეხლა მაშინ რა ქვია. ხო, ჩამოგიყვან ზაო, გაიგე, ჩემ არის ხო ჩამოგიყვან, შენი ხალხი ზაო, ჩამოგიყვან, გაიგე. სადაც მინდა იქ ჩამოგიყვან ეხლა ფოთში და ბათუმში და იქ ბორჯომში ეხლა ვერ ივლის ზაო, ხო იცი? რა, სადაც არ ახლა ახლოს რა.